სიაბებულა. თუ არ დამვიწყებია კაცო, არც საზამთრო და არც ნესვი. ხო. კაი, წავედი ახლა ვბარგდებით ჩვენ, არ მცალია. კაი. იმე რაღა დამავიწყე საზამთროც და ნესვიც. ჩახვალ ორ ნაბიჯში. შენი აზრით, რა ორი ნაბიჯი წველი მაქვს თმა? ომარიკო ჩაუშვი. ომარიკო რანაირად ჩავა, კაცო, ტუალეტშია. მიხედავი, რაც მე გამოვედი იმის მერე ტუალეტშია. ხო ვეუბნებოდი გუშინ არ ჩამოისმინდი მეთქი და დაემართა. 40 წუთია იქ გავხედო ერთი. ინგა ვერავინ ვერ ჩავდივარ და რო გამოვიძახოთ ორი ნაბიჯიდან. ომარიკო რა შვები აბა? ჯერ ვერაფერს. კაი, იგე რა გითხარი? გავიგე ხო, მაგრამ ჩემგან აღარ გამოვიძახოთ ეხლა კაცო. პრომოკოდების აქციაა 1 სექტემბრამდე. გადმოწერე მიდი შენ ორი ნაბიჯის აპლიკაცია და დარეგისტრირდი. ე, მალე წავალთ. მან თუ იჯდები ვერსად ვერ წავალთ ჩვენ. აჰა, დავრეგისტრირდი. მომეცი ტელეფონი. მაჩვენე. ესე იგი გაკეთებ მინიმუმ 50 ლარის შეკვეთას. მერე ჩაწერე პრომოკოდი სანდრო გ, პატარა ინგლისური ასოებით და ფასს 10 ლარიც მოაკლდება და უფასოდაც მოიტანენ. აუ რა მაგარია, სანამ წავალ კი მოეცრება მოტანაც. დავამატოთ მაშინ ორეო. აუ ინგა გამახსენე მზიაბებოს რომელი უყვარს, წიწიბურა თუ ბრინჯი? წიწიბურა, გოგო. წიწიბურა, ერთი შეკვრა. აუ წინა თვეში მზიაბებო მასი ლარი ჩამირიცხა. ორი შეკვრა. ომარიკო, შენი შორტები ჩაალაგე აქ? რა ვერ გამოხვედი ბიჭო? ტუალეტის ქაღალდსაც თუ არ გამოიძახებთ, ვერ გამოვალ. აი მე მიშველებ დაამატ ტუალეტის ქაღალდი. მან ხო დამღალ. ხო დედა. კაცო, არ დამივიწყებია მეთქი არაფერი, მომაქ. კაი. აი მე მიშველია ანასტასია, შავი ქლავიშირი დაამატე შეკვეთაში. ბავშვებო, ვინ იხუჭება? გვანცა იხუჭება. გვანცა დაიხუჭე და 50-მდე დაითვალე ნელა. მე არავინ გამომყვეს. ლიზი, წამ კორპუსის სახურავზე ავიდეთ. არა, ხო გახსოვს კორპუსის თავმჯდომარე ომარიკოს დედაა და მან რო ავიდეთ სკანდალი ატყდება. რა უძლევს სამოვედი. უძაღლის ბუნაკი აქვს, გაჩომდი ძაღლო. ომარიკო რას გაიქცა ნეტა გარაჟების უკან? ნაგლი არავის არ ანახებს თავის დასამალ ადგილს. ეგრე შენც ხო არ გვანახებდი თურმე სარდაფში რო იმალებოდი და ერთხელ კარები რო ჩაგიკეტა 3 საათი სილისტრში გაატარე. იქით დაიმალე. გავიხილე. აუ სად წავიდ? სახლში შესვლებს არ ვართ. გადი იქით. აუ ვეღარ ჩამოვა. მიშველეთ. აუ ომარიკო უეჭველი აიღებს ერთ ქულას, იცე იმალება ხოლმე და ჩვენ აქ უეჭველი გვიპოვის. ვასო დაგინახე, გამოდი. ფუ შენი. ლიზი შენც მათხარ, გამოდი. ცოტნე დამრჩა საპოვნელი და ომარიკო. ცოტნე აღარ მოძებნო, აზრი არა აქვს. ხეზე ავიდა და დედამისმა შეათრია სახლში, პირდაპირ ტოტიდან. ეგენი ხო პირველ სართულზე ცხოვრობენ. აუ გადი იქით, მიშველეთ. ინგა რატომ ირეკავ? ანასტასია ეს მოიტანეს, გოგო, რო გამოიძახე საჭმელები ექსტრა მითიდან. აი, საბურთალოდან მოიტანა კურიერმა. ხო, ნახე რეებია, უყურე. აი, რაღაცა ცივი სასმელია, მწვანე. ეგეთია კიდე ვარდისფერი. ეს ფრი. და ეს მე არ გამომიძახეთ? შენ ხო თქვი არ მინდაო. ახლა კარგი სუნი აქვს და მომინდა. რა? რეები დევს აბა მაჩვენე. გეტყვი. ტეხასური. ტეხასური თუა ჩემია ეგ. ჩავაბრუნო ესა? კი, ჩადე ყველაფერი უკან. კაი. ბავშვის რომელია რომ შეუნახო? დედა ეს რამხელა ის არის? ბურგერ. ხო, ეგ არის ომარიკოსი. დედა, ნახე რამხელა ბურგერია. ამას ვეხა ვერ შეჭამს ბავშვი მარტო და. შეჭამს ხო იცი რამხელა კუჭი აქვს. ნუ ნერვიულობ შენ. ხო. ეს არის კიდე, ნახე. აი რაღაცა სენდვიჩი არის. ნახე. ეგაა თიკოსი. ექსტრა მითი. რა წერია მაგაზე? რა წერია? ტასტი ჰოთ. Tasty hot. ხო, tasty. ხო და მან ბიჭს ვკითხე რომ ხო არ გაცივდებოდა მეთქი და არა ქალბატონო უცბად მოვიტანეო, ეგენი იქ არიან. რა ქვია, City Mall-ის წინ, საბურთალოს ზუსტად City Mall-ის წინ ვარ თუ ასე მითხრა. ხო და ეხა ეს გავხსენი მე. ხო, ამას გავლევ ცოტას. რატო გახსენი ეგ? ძალიან მესიამოვნებს. ეგ თიკოსია, რა პასუხი გავცე? უ ჩემი რანაირი ქალია. საზამთროს ეს არის. ძალიან კაია და მეც არაფერს აღარ შევჭამ ახლა, არ მივეკარები თქვენია და გამითიშე ერთი ცხიმიანი მაქვს ხელი. შენ აი 10 წუთში სახლში ვარ მე. შეიტანე ეგენი ჩემ ოთახში, შენ დაალაგე. კაი, მალე მოდით რა. კაი. ინგა რას აკეთებ? თიკოს სენდვიჩია ეგ, გაგიჟდი სულ? არ გათიშე? აუ პროსტო შენი ნდობა არ შეიძლება. ხვალ გეწყებათ ფეხბურთიო მასწავლებელმა, ახალ ბავშვებს იღებენ კიდეო..